ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში იმედა დარსალია ჩავრთოთ, ეგე კოალიცია ქართულ ოცნებაში იმყოფება. მოგესალმებით იმედა, გისმენთ. ოთხმოცი მილიონი ლარი კახეთში სტიქიისგან დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად. ეს ის თემა, რომელზეც დღეს საგანგებო ბრიფინგზე ქართულ ოცნებაში ისაუბრეს. როგორც ივანიშვილი ამბობს, სტიქიის შედეგების ლიკვიდაციისათვის ბიუჯეტში 100 მილიონი ლარია გათვალისწინებული, თუმცა დაგეგმილი საბიუჯეტო ცვლილებებისა და სპეციალურად შექმნილ ფონდში 50 მილიონი ლარის მობილიზებიდან გამომდინარე, ფიქრობს, რომ ხელისუფლებამ სარეზერვო ფონდებში არსებული 100 მილიონი ლარი უკვე გაფლანგა. ასევე ბიძინა ივანიშვილისათვის მიუღებელია 300-დან 1500 ლარამდე კომპენსაციების გადახდა, რადგან ეს არის ძალიან მცირე თანხა იმასთან შედარებით, რაც ადამიანებს რეალურად მიადგა ზარალი. ჩვენ შეგვიძლია ბიძინა ივანიშვილის ვიდეო ინტერვიუს მოკლე ნაწილი ვნახოთ ახლა. ჩვენ გავაკონტროლებთ კაცრად, რომ ეს ფული მიზნობრივად მოხმარდეს მოსახლეობას. მიუხედავად მათი ყოველგვარი განცხადებებისა, რომ ეს ფული მათ არ მოხმარდებათ ესე შემდგომ, ჩვენ გავაკონტროლებთ იმას, რომ არსებობს ფული ბიუჯეტში, დამატებითი შემოსავალი გაჩნდა და კეთილინე გონდა სრულად აღუდგინონ მოსახლეობას მიყენებული ზარალი. ჩვენ გვექნება ძალიან კაცრი მონიტორინგი. ჩვენ ახსერთ ყველა დაზარალებულის რეალურ დანაკლისს და რეალურ ზარალს. ამავდროულად გავაკონტროლებთ, რამდენადაც კარგად ვიცნობ ჩვენს ხელისუფლებას, რომ არ მოხდეს ისე, რომ მათთანი ლოიალურები ანტირველ რიგში, ან მათ გაუკეთონ და არ გაუკეთონ მათ, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს, აი ამასაც ძალიან კაცრად გავაკონტროლებთ. ასევე ბიძინა ივანიშვილი პირდება სტიქიისგან დაზარალებულებს ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ის მთლიანად დაანაზღაურებს მათ ზარალს. ჯერჯერობით არ არის ცნობილი ამ თანხის გადახდის შემდეგ მოხსნება თუ არა ყადაღა იმ ორგანიზაციებსა და კომპანიებს, რომლების ხელისუფლებამ დააყადაღა. ჩვენ ამ თემაზე ვმუშაობდა, დღის განმავლობაში შევეცდებით, კომენტარი მაინც მოვიპოვოთ შესაბამისი უწყებებიდან. მადლობა იმედა, პირდაპირ ეთერში იმედა დარსალია საუბრობდა.